მოგესალმებით მეგობრებო. დარწმუნებული ვარ, უამრავ თქვენგანს ძალიან უყვართ ჩვენი ოთხფეხა მეგობრები. დღევანდელი ვიდეო ყველაზე ძვირადღირებულ ძაღლებზეა, რომელთა ყიდვა სამწუხაროდ მხოლოდ დიდ ადამიანებს შეუძლიათ. შეიძლება გგონიათ, რომ პირველ ადგილს კორგი დაიკავებს, მაგრამ ცდებით. იმის გასაგებად, თუ რომელია ყველაზე ძვირადღირებული ძაღლის ჯიში, საჭიროა ვიდეოს ბოლომდე უყუროთ. ასევე უნდა გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარეზღილაკი, რათ არ გამოტოვოთ მორიგი საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დავიწყოთ. ავღანური ძაღლის ჯიში პირველად გამოიყვანეს რამოდენიმე ათასი წლის წინ ავღანეთის, პაკისტანის და ჩრდილოეთ ინდოეთის მიმდებარე ხალხმა. მონადირის უნარების მქონე ავღანი გამოიყენებოდა როგორც ანტილოპებზე, ასევე ლეოპარდებზე სანადიროდ. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ბევრ ექსპერტს ეჭვიეპარება, რომ ავღანის მსხვერპლები ლეოპარდებიც იყვნენ, თვითმხილველები ამბობენ, რომ ავღანები ლეოპარდებს კისერში წვდებიან და მათ ცულებს თავიანთ ტყვეებში აქცევენ. როგორც ჩინაური ცხოველები, ისინი პოპულარულები გახდნენ 70-იანი წლების მიწურულს და ალბათ რთული მისახვედრი არაა თუ რატომ. ეს ძაღლები აღიარებულები არიან ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ჯიშად, ლამაზი ბეწვის და კუდის გამო. ასევე ყოველ დღეს საჭიროებენ დავარცხნას, რადგან მათი გრძელი ბეწვი ადვილად იხლა რთება. მისი შეძენა ახლავე შეგიძლიათ, თუ მინიმუმ $7,000 გაქვთ, მაგრამ გგონიათ, რომ მისი ხარჯები აქ მთავრდება. გარდა საკვებისა და ბეწვის დავარცხნასთან დაკავშირებული ხარჯებისა, უნდა გაითვალისწინოთ, რომ ისინი ბუნებრივად მიდრეკილები არიან კატრაქტისადმი, რაც თვალის ბროლის შემოღრევას ნიშნავს და იწვევს მხედველობის თანდათანობით დაქვეითებას მის სრულ დაკარგვამდე. ასევე მიდრეკილები არიან ჰიპერთირიოზისადმი, რაც ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის გაძლიერებას ნიშნავს. ამიტომაც ამ ძაღლის მოვლა შეიძლება თვეში $3,000 დაგიჯდეთ. ძაღლის ეს ჯიში დაახლოებით ძველი წელთ აღრიცხვით 3000 წლით თარიღდება. დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა მითქმა-მოთქმა, რომ ფარაონის ჯიში ეგვიპტიდან მოდის, მაგრამ ეს მოსაზრება არ დამტკიცდა. უახლესმა DNA-ის ანალიზმა აჩვენა, რომ ეს ჯიში მალტადან წარმოიშვა და აღმოჩნდა, რომ არა ფარაონების შინაური ცხოველი იყო, არამედ უბრალოდ კურდღლებზე სანადიროდ გამოიყენებოდა. ყოველ შემთხვევაში, ფარაონის ჯიში ბევრ ეგვიპტურ იეროგლიფსია გამოსახული, რაც ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ფარაონის ძაღლი საუკუნეებია რაც არსებობს. ის საკმაოდ ათლეტური ჯიშია მოხდენილი სიარულით. მას ნადირობისთვის იყენებენ, რადგან ძლიერი ყნოსვა და სმენის უნარი აქვთ. შეხედეთ მის ეგზოტიკურ და მეფრუგარე გნობას. მას ძალიან უყვარს თამაში, რადგან ბევრი ენერგია აქვს. გაინტერესებს, რათა ხა უნდა გქონდეთ მის შესაძენად? სულ რაღაც $7,500 და ამ ფასში, რა თქმა უნდა, არ შედის მისი შენახვის ხარჯები. კანადური ესკიმოსური ძაღლი ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი ჯიშია მსოფლიოში. 2018 წლის მონაცემებით მხოლოდ 300 მათგანია დარჩენილი და ამჟამად გადაშენების პირას იმყოფებიან. ისინი ციმბირიდან ჩრდილოეთ ამერიკაში გადაიყვანეს დაახლოებით 1000 წლის წინ და 1960 წლიდან მათი რიცხვი უფრო და უფრო მცირდება. რადგანაც იშვიათი ჯიშია, საკმაოდ ძვირი ცხირს. მათი ლეკვები $9,000 ღირს, რაც დღევანდელ ვიდეოში ნახსენებს სხვა ძაღლებზე ოდნავ მეტია. მაგრამ თუ დავუმატებთ ჯამრთელობის და შენახვის ხარჯებს, ეს ფასი საგრძნობლად აიწევს. ეს ჯიში მიდრეკილია შემდეგი დაავადებებისგან: კუჭის დაავადებები, ენთროპიონი, ანუ ქუთუთუების გადმობრუნება, სითბოს აუტანელობა და ართრიტი. მხოლოდ მისი მაღალი ფასი და შენახვის ხარჯები არ აქცევს მას არასასურველ შინაურ ცხოველად. თუ უბრალოდ შინაურ ცხოველი გინდათ, ეს ჯიში არ გამოგადგებათ. მათ ოდნავ შეწუხებაზეც კი მეტისმეტად მწვავე რეაქცია აქვთ, ამიტომაც არ არიან იდეალურები ისეთი ოჯახებისთვის, რომლებსაც ბავშვები ხავთ. 2019 წლის მონაცემების მიხედვით, აზავაკი ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ჯიშია. წარმოშობით დასავლეთ აფრიკიდან არიან და საკმაოდ ძლიერ მონადირეებად ითვლებიან. ეს მეფური და თხელი აგებულების ძაღლი ყოველ ჯერზე, როცა სასეირნოდ გაიყვანთ, ყურადღებას მიიპყრობს. საკმაოდ უნიკალური გარეგნობა აქვს, უფრო მაღალია ვიდრე გრძელი. მათი წარმოშობის ადგილად საჰარას უდაბნოა მიჩნეული, ჩრდილოეთ ამერიკაში კი პირველად 1980-იან წლებში გამოჩნდა. გარდა იმისა, რომ ძალიან ლოიალური და დამოუკიდებელია, ოჯახურ გარემოში თავს ძალიან კარგად გრძნობს. ის ასევე თერაპიული ძაღლია სანატორიუმებში. თხელი ფორმების გამო მათი კვება პრობლემას არ წარმოადგენს. შეუძლიათ იმით იკვებონ, რითიც თქვენ. მათი შეძენა შეგიძლიათ $9,500. ჩაუ წარმოშობით ჩრდილოეთ ჩინეთიდანაა და ერთ-ერთი უძველესი და უშვიათესი ჯიშია. მისი ყიდვაც და შენახვაც საკმაოდ ძვირი ჯდება, დაახლოებით $11,000. ისინი ძალიან ერთგულები არიან და იცავენ ოჯახს. იმისთვის, რომ კარგი შინაური ცხოველები იყვნენ, საჭიროა მათი სოციალიზაცია ადრეულ ეტაპზე, მათ შორის ბავშვებთან კონტაქტიც.
ისინი ცდილობენ მაქსიმუმი გააკეთონ გაწვრთნის დროს, რათა ნათელი გახდეს მათი ადგილი ოჯახში. მიუხედავად გაწვრთნის დროს არსებული სირთულეებისა, საბოლოო ჯამში ისინი მორჩილები არიან. მათი მოვლა განსხვავდება ბეწვის ტიპის მიხედვით. უხეში ბეწვის მქონე ჩაუჩაუსთვის საჭიროა ყოველდღიური ვარცხნა, რათა ბეწვი არ აიბურდოს. ხოლო რბილი ბეწვიანებისთვის კვირაში ერთხელან ორჯერ დავარცხნა საკმარისია. ასევე ყურადღება უნდა მიაქციოთ მათ თვალების სახის სიზუფთავეს, რადგან ადვილად იყიდებენ ჭუჭყს. ამით ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. თუ მოგვეწონათ ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ და გამოიწერეთ არხი. მე კიდევ რობი დაგემშვიდობებით. ნახვამდის.